ცნობილმა რუსმა ჟურნალისტმა და უფლებათათამცველმა ალექსანდრე პოდრაბინიკმა უარითხა პოლონეთის სახელმწიფო ჯილდოს მიღებაზე ვარშავაში. მიიღეს გადაწყვეტილება პოლონური წარმოშობის რუსი ჟურნალისტისათვის აღმოსავლეთ ევროპაში დემოკრატიის გავრცელებაში შეტანილი წვლილისათვის ეროვნული ორდენი გადაეცა, თუმცა პოდრაბინიკისათვის მიუღებელი ის გახდა, რომ ჯილდოს გადაცემა პოლონეთის მთავრობას რუსეთის პრეზიდენტთან უნდა შეეთანხმებინა. პოლონურმა მხარემ განმარტა, რომ ასე თანხმოვას რუსეთის კანონები ითვალისწინებს. მადლიერი ვარ, რომ პოლონეთმა ჩემი მოღვაწეობა დააფასა, თუმცა იძულებული ვარ უარი თქვა, რადგანაც არ შემიძლია ისეთ სიტუაციაში ყოფნა, როცა ორდენის გადმოცემა მედვედევზეა დამოკიდებული, მით უმეტეს რომ ის არალეგიტიმურად არჩეული. მე დიდ პატივს ვცემ პოლონეთის პრეზიდენტს და ამიტომაც ჩემი პოზიცია ლეხ კაჩინსკის უკვე გავაცანი. იმედი მაქვს არ წყენია, თუმცა მგონია რომ ეს სიტუაცია ჩრდილს აყენებს პოლონეთს.